Ზუკა ბერძენიშვილზე თავდასხმას გავიხსენოთ ირაკლი. ერთ საათში გაუსწორდნენ მას ფიზიკურად, მას შემდეგ, რაც პარლამენტის თავმჯდომარემ სია გამოაქვეყნა ჟურნალისტების და ეს იყო პირდაპირ მიზანში ამოღება ადამიანის და წაქეზება, ხო? იცით, როგორი რაღაცა არის, რომ ადამიანებმა უნდა გააცნობიერონ ერთი რაღაც ძალიან მარტო. რომ როცა ხელისუფლება ან ვინმე რაღაცა შუაში ის რა ქვია მშვიდობის მტრედით და რაღაც მანდილით ხელში გვიდგას და გვიძახის რომ ქართველებო ერთმანეთს უნდა ვხოცავთ სისხლის ზღვა მოხდება ჭკვიანად მოიგეთ სისხლის ზღვა ხდება მოხდა ბევრი სისხლი არის უკვე დაყრილი აი ესე კადრში ვხედავთ ჩვენ დასისხლიანებულ ადამიანებს ძალიან დიდი გამართლება არის რომ იმ ადამიანებმა სიცოცხლე შეინარჩუნეს და გადარჩნენ, თორე ხო ელემენტარულია რომ უბრალოდ შეიძლება ადამიანი ცუდად დაეცეს, როცა დაარტყამენ და ისეთი ზიანი მიიღოს რომ მისი გადარჩენა ვერ მოხერხდეს. სისხლი იღურება ამ ქვეყანაში. ხელისუფლება ღვრის სისხლს და ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივი ძალიან ისეთი როგორ თქვა იმან როგორი სისხლის ზღვა საუკეთესო სისხლის ზღვა გვაქვს ახლა ქვეყანაში მინდა აღნიშნო რა და რაც შეეხება ვანოჩკი კვაძეზე და აი ვანოჩკი კვაძე ადამიანი რომელიც ძალიან კონკრეტული სპეციალისტებისთვის ცნობილი ადამიანია და ის არ არის ასე ვთქვა განსაკუთრებულად საჯარო პირი და რაღაც ის რა ქვია კომედიის მსახიობი რომ ის იყოს საერთო სახალხო ცნობადობის ადამიანი ხო ძალიან ნუ ეხა თითიდან გამოწვეული რაღაცა цирკი და რომელიც ცდილობენ რომ დააბრუნონ თან ხელისუფლება ერთი რომ ვალდებულია აქვს თმენის ვალდებულება და მეორე ის უნდა აგებდეს პასუხს თავისი ქვეყნის მოქალაქის ნებისმიერ აზრზე მათ შორის ვინც თვლის რომ ის მონა თუ რუსია თუ როგორ არის ეს ეპითეტები ეს იარლიყები ეს სახელთიკუნები უნდა აიტანოს ყველანაირი ზოგი ხო საყვარლობას და აიმე კახა საყვარელია და ის არა ქვია კობახიძეს რა ლამაზი თმებია ვიღაცები ხო ამასაც ამბობენ ამასაც საქმეს რაღაცაა ტროლები ამბობენ გონი მაგას ხო ნუ ეგე ხა ის რომ ხელისუფლება მარტოა დარჩენილი და გაკოტრებული და ანოჩკი კვაძეს ადამიანს რომელიც ჩავიდა და მეგობრებ ჩვენს მეგობრებთან რო დავიყვანოთ აი ქვეყანა ადამიანებთან ოფიციალურ სტრატეგიულ პარტნიორებთან ჩვენს მეგობრებთან რომლებიც უბანში გვიცავენ დიდი ბიჭისგან რომელიც ცემს ყველა. არა თუ თქვათ იმათთან ჩავიდა და ჩვენი სატკივარი რა პრობლემები გვაქვს, როგორ არის საქმე, გაუზიარა რა ხდება ჩვენს ეზოში. აი ეს ამაზე კეთილშობილი თუ ვინმე ამას ახერხებს ადეკვატურად და ჩვენს ეგზისტენციალურ გამოწვევებს მტერს საფრთხებს ამითი მაქსიმალურად ანეიტრალებს და იმს გვიხსნის ამ საშიშროებებს და ახერხებს რომ ეს გააგებინოს ჩვენს მეგობრებს ამას თუ ვინმე დაბეზღებას ეძახის სულელია უბრალოდ ხა ატუნ ამას ვერ ვლაპარაკე ან არის იმ ცუდი დიდი ბიჭისკენ რისი რასაც ხედავთ ეს ბიძინა ივანიშვილი და მისი რაზმი არიან რუსების მონები. ბიძინა არის პუტინის მონა, ესენი მონის მონები. კიდე არსებობენ მონის მონები.